Ძირითადად შესრულებული იქნა სახურავების შესაკეთებელი სამუშაოები. Ფირმამ, რომელმაც ეს სამუშაოები აიღო და გაიმარჯვა ტენდერით, არის Green Light Plus. Წელს მათ 157,000-იანი ტენდერი იყო გამოცხადებული, აი 5 ობიექტი იყო, ესე იგი ბავშვთა ბიბლიოთეკა, შენობის სახურავი, პირველი პაკაბარდის სახურავი, 26 მაისის ქუჩაზე 4 ნომერი სახურავი და 15 პაკაბარდის სახურავი. ეს ტერსაპენდერო თანხა იყო 157,000, ამ ფირმამ მოიგო ეს 99,000. წარმოიდგენია ყველა სხვაობა თანხაში. ეს ფირმა არ გამოდის ჩვენთან არანარე კონტაქტზე, ფაქტიურად ის გამოჩნდა, როცა იქნა ხელი მოსაწერი, ასე ვთქვათ, მათ მიერ შესრულებულ სამუშაოების მოცულობას. აი, მაშინ გამოჩნდა. და ეს იყო ერთადერთი ურთიერთობა, როცა ჩვენ ეს საკითხები დავუყენეთ და სიტყვები დაგაპირების მეტი ფაქტიურად მაგენი არ გამოჩენილა. არაფერი არ არის მათი პოზიცია, მაგენს მათ, ესე იგი, 8 აგვისტოდან 13 აგვისტომდე 4 დღის საჯარიმო სანქცია ჰქონდათ საგანებული და 720 ლარი გადაიხადენ. ამის შემდეგ მოხდა შვალედური შესრულების სამუშაოების მიღება და ამის შემდეგ მიეცათ მათ 20-დღიანი ვადა, რომ დანარჩენი სამუშაოები, ესე იგი, ჩვენ დათმობაზე წავიდა ქალაქის ხელმძღვანელობა, რომ ეს სამუშაოები დაემთავრებიათ მაინც ამ ფირმას, მაგრამ დაპირება მოგწვენ, რომ ამას ბოლომდე მიიყვანენ და ეს უმნიშვნელო სამუშაოები იყო მათთვის და პრობლემას არ წარმოადგენდნენ და 20 დღის ვადა მივეცით. მაგრამ 20 დღეც გავიდა, შედეგი არ არის. ამ ფირმამ ვერ შეძლო გარკვეულ ვადაში, თქვენს მიერ მითითებულ ვადაში სამუშაოების შესრულება და პრობლემის აღმოფხვრა, რა სანქციები ეკისრება მათ? აი, ახლა ჩვენ უკვე ყველა დანაპირებს და იმას, იმიტომ რომ არაერთხელ შევეხმიანეთ, უფრო სწორად ოფიციალურად წერილი გაუძღვნეთ, ვერ მივიღეთ პასუხი ვერაფერი და აი დღეს დგას საკითხი, უკვე ოფიციალურად მოხსენები ბარათი არის ჩემის მომზადებული საკითხზე, უკვე ვიწყებთ აი ამ ფირმასთან იმ იურიდიულად კანონით გათვალისწინებული ზომების გატარებას, რასაც ის სრულიად კანონიერად იმსახურებს. და რას ითვალისწინებს ეს ზომები? რას ითვალისწინებს, რომ ამ კონტრაქტის შეუსრულებლობის გამო სანქციებს დავაკისრებთ, ეს ერთი არის, და მეორე თვე შევწყვეტავთ ამ კონტრაქტს და ის დარჩენილი სამუშაოები, ასე ვთქვათ, რომელიც შესაძლებელი ქონდა და არ მიიყვანა, ის ჩამოერთვა მას, ალბათ ეს თანხები განაწილდებოდა სხვა ფირმაზე და სხვა ფირმა დაასრულა. ამდენ ძველ, ანუ წინა წლებში შესრულებულ რამდენ კორპუსია საუბარი და ეხლა მიმდინარე წელს რამდენ კორპუსი ისი? ახლა ჩვენ რომ აღრიცხული გვაქვს დღეს განცხადებების შემოსული მოსახლეობიდან, ალბათ იქნება ერთი 10-მდე საცხოვრებელი სახლის სახურავი, სადაც სავალური მდგომარეობა და წყალი, ასე ვთქვათ, ინტენსიურად ჩადის და სიახსარენებს. ხოლო წელს განხორციელებული სამუშაოები, რომელიც უნდა ხელშეკრულებით დაეწყოთ 29 მაისს და 8 აგვისტოს დაემთავრებიათ, ფაქტიურად აქედან არც ერთი ობიექტი დამთავრებული არ არის. სხვადასხვა სახის ხარვეზები არის გარკვეულ ობიექტებზე, მაგრამ ერთი ობიექტი არის საბავშვო ბაღი, მე-14 საბავშვო ბაღი ჩავჭოლოზის ქუჩაზე, სადაც შესრულებულია ვითომდე სამუშაოები, ფაქტიურად ტექნოლოგიის სრული დარღვევი სამშენებლო ტექნოლოგიების მოხდელობაში და პრაქტიკულად არ არის ოთახი, სადაც წყალი არ არის. ამის გამო არაერთხელ მიმართეთ იქ თვითონ მომუშავე პერსონალს, ხელმძღვანელობას, მაგრამ ხარვეზი დღემდე არ არის გამოსვარებული, მიუხედავად იმისა, რომ ვითომ სამუშაოებს აწარმოებენ და ვითომ ამ ხარვეზებს ასწორებენ, მაგრამ შედეგი ის არის, რომ დღესაც ჩამოდის. და მიიღებ ჩაბარება, ანუ ეხა ჯერ ამდროს ვერ ვწერ ამაზე ხელს, როგორ მოუწერთ ხელს იმ სამუშაოზე, სადაც უნდა შესრულდეს, იმიტომ რომ წყალი არ ჩავიდეს და წყალი ჩადის. ამ ფირმას გარკვეული წლების განმავლობაში ანალოგიური სამუშაოები ჰქონდა შესრულებული პოჩი და დღესაც ვიმკით აი ამ შეუსრულებელი უხარისხო შესრულებული უფასო სამუშაოების აი სუთ ასე ვთქვათ შედეგს. წინა წლებში ეს უხარისხო შესრულებული სამუშაოები მიღებული იყო ჩვეულებრივად ყოველგვარი შენიშვნების გარეშე? არა, აქ როგორ იყო, იცით, მიღება კი განხორციელდა, მაგრამ ჩაედო საგარანტიო ვადა. მაგრამ ეს საგარანტიო ვადა არ იქნა გამოყენებული ეფექტურად, რომ აი სრულყოფილად ყოფილიყო მოთხოვნილი შენებელი სამშენებლო ორგანიზაციისთვის აი ამ სამუშაოების შესრულება.
ამან განაპირობა ის, რომ ეს სამუშაოები, ხარვიზიანი სამუშაოები, დროთა განმავლობაში უფრო გაუარეს და სიტუაცია მოუთმენელი გახდა. Და როცა ჩვენ ახლა ვთხოვთ ამ კუთხით, მიუხედავად იმისა, რომ ბევრ სახლებზე საგარანტიო ვადა გასული არის, მაგრამ გაფრულ სახლებზე, დარჩენილ სახლებზე დღესაც შესაძლებელია, დღესაც არის ვადა, აი ამ შესრულებაზე გვაქვს დიდი პრობლემები.